საღამომშვიდობისა პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 8 საათზე ახლა მოწყობილ პატარებელავანჯაოშიაც. საღამომშვიდობის. ოპოზიციის ეგრეთ წოდებული უპრეცედენტო ერთობა დარღვეულია. პარტიები მმართველ გუნდთან ინდივიდუალურ მოლაპარაკებებს იწყებენ. გირჩი პარლამენტის თავმჯდომარესთან პირისპირ შეხვედრას ადასტურებს, სხვები კი დუმილს არჩევენ. სანდრო გირგვლიანი 26 მაისი ტელეიმედში შეჭრა და 7 ნოემბრის აქციის დარბევა. 5 გამამტყუნებელი განაჩენი და 2 დაუსრულებელი საქმე. ვანო მერაბიშვილი ხვალ მატროსოვის ციხეს დატოვებს. დიპლომატიური პასუხების სიმართლის დასამალად არის თუ არა მიხეილ სააკაშვილი პოლიტიკური დევნილი, ოპოზიციას კითხვა აფრთხობს. ქვეყნის ეკონომიკის განვითარება და უცხოური ინვესტიციების მოზიდვა მთავრობამ საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონპროექტი შეიმუშავა. ვანო მერაბიშვილი ციხიდან გამოდის, მარიამ ქართველიშვილი მისი პატიმრობის ისტორიით შემოგვიერთდება. ვინ მალავს ოცნებასთან კონსულტაციებს, სოფო ბერიძე ემზადება პირდაპირ ეთერისთვის. გასცდა თუ არა ოპოზიციის პერფორმანსი კანონს, ნათია სონღულაშვილი პოლიტიკურ შეფასებებს გაგვაცნობს. კამპანია სპორტსმენების წინააღმდეგ სანდრო გამსახურდია რამდენიმე წუთში ჩაგორთვება. ვანო მერაბიშვილის თითქმის 7 წლიანი პატიმრობა სრულდება. ნაციონალური მოძრაობის ლიდერი ყოფილი და ასევე ყოფილი მაღალჩინოსანი 2013 წლის მაისში თანხების მითვისება გაფლანგვის და ამორჩევლის მოსყიდვის ბრალდებით დააკავეს. მოგვიანებით ამას 2011 წლის 26 მაისის აქციის დარბევის, სანდრო გირგვლიანის საქმეზე მტკიცებულებების დამალვის, ვალერი გელაშვილის მიმართ ფიზიკური ანგარიშწორების, ასევე კვარიათის აგარაკის და ამორჩევლის მოსყიდვის საქმეები დაემატა. 2014 წელს მერაბიშვილს პატიმრობა შეეფარდა. მის წინააღმდეგ სასამართლოში 7 ნოემბრის აქციის დარბევის და ტელეიმედში შეჭრის საქმეთა განხილვა ამ დრომდე გრძელდება. 5 გამომტყუნებელი განაჩენის მიუხედავად მერაბიშვილი მის ადვოკატს დღესაც პოლიტიკური ანგარიშწორების მსხვერპლად მიაჩნია. ვიდრე სასჯელს იხდიდა, პოლიტიკურ სპექტრში ბევრი რამ შეიცვალა, მისი თანაგუნდელები დაიყვნენ და ახლა მსჯავრდებული ფორმალურად არც ერთს არ მიეკუთვნება. საწავო ვანო მერაბიშვილი და აქვს თუ არა პოლიტიკური გეგმები, მარიამ ქართველიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. თითქმის 7 წლიანი პატიმრობის შემდეგ ვანო მერაბიშვილი პოლიტიკაში იქნება, თუმცა ვისთან და რა ფორმით ყოფილმა შინაგან საქმეთა მინისტრმა და ყოფილმა პრემიერმა მატროსოვის დატოვების შემდეგ თავად უნდა თქვას. მისი ყოფილი თანაგუნდელები, რომლებიც დღეს ორ პარტიად არიან ჩამოყალიბებულნი, ამ დრომდე მერაბიშვილის გეგმებზე ვერ საუბრობენ. თუკი მიხეილ სააკაშვილის ბოლოს დროს მერაბიშვილთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებებს გავიხსენებთ, მათი პოლიტიკური გაყრა ოფიციალურად გაფორმდება და ამ ლოგიკით ყოფილი ძალოვანი მინისტრი შესაძლოა ევროპულ საქართველოში ვიხილოთ. სავარაუდოდ მერაბიშვილი ციხეს დღის პირველ ნახევარში დატოვებს 7 წლიანი სასჯელი, რომელიც ვანო მერაბიშვილმა საპატიმროში უკვე თითქმის მოიხადა 5 სისხლის სამართლის საქმეზე გამოტანილი განაჩენების ქრონიკას უკავშირდება და ყველა მათგანი საზოგადოებისთვის კარგად ნაცნობი საქმეა. ის არის პოლიტიკური პატიმარი. ვანო მერაბიშვილის პატიმრობის დასრულებამდე რამდენიმე საათით ადრე მისივე უფლებადამცველისთვის ის პოლიტპატიმარია. გიორგი ჩივიაშვილი, რომელმაც ყოფილი პრემიერ-მინისტრის გამართლება 5 ბრალდების საქმიდან ვერც ერთში შეძლო, ამბობს, რომ მერაბიშვილის სისხლის სამართლის 5-ვე საქმეში უდანაშაულოა და 6 წელი გისოსებს მიღმა ოცნების ხელისუფლების პოლიტიკური შურისძიების გამო გაატარა. ჩვენ არ გაგვისაჩივრებია მისი განაჩენები ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ ხელისუფლებამ ხელოვნურად დაყო ეს საქმეები. ჩვენ მოგვიწია 5-6 საქმეზე საგსალკე სიარული და ეს იქნებოდა დაუსრულებელი, დღემდე არ არის დასრულებული მის მიმართ ერთი სისხლის სამართლის საქმე, ამიტომ ეს იქნებოდა შეყოლა ისეთ თემაში, რომელიც პრაქტიკულად არასოდეს არ დასრულდებოდა. ხდებოდა მის მიმართ რაღაც ინფორმაციის გამოძალვა და ამის გამო იყო ის დაპატიმრებული. მიხეილ სააკაშვილს აქვს წაყენებული იგივე ბრალდება, რაც 7 წლიანი სასჯელი მოახდევინეს ვანო მერაბიშვილს, თუმცა წითელ ცირკულარზე ძებნის გამოცხადებისთვისაც კი არ იყო საკმარისი ეს მასალები. მაგრამ ქართული სასამართლოსთვის საკმარისი აღმოჩნდა, რომ 7 წლიანი პატიმრობა გამოეყენებინათ. ეს არის არგუმენტები, რა თქმა უნდა, რომელიც მიუთითებს მერაბიშვილის პატიმრობის პოლიტიკურ мотивაციაზე. გახმაურებული სისხლის სამართლის საქმეები, რომელთა გამოც მერაბიშვილი წლებია საპატიმროშია ოპოზიციონერი დეპუტატების ნაწილისთვის, სამართლებრივად აბსურდია. ხელისუფლების ოპონენტთა მეორე ნაწილისთვის ამ საქმეების შინაარსი და ბრალდება სადავო არაა. იმაჩნია, რომ ზოგადად საუბარი მათ პოლიტპატიმრობაზე ეს არის შეურაცხყოფა იმ ადამიანების, ვინც 10,000-ობით ადამიანების, ვისი უფლებების მშად შელახეს. იმ ბრალდების შინაარსს, რის საფუძველზეც
ის იყოფებოდა ციხეში ამდენი წლის განმავლობაში, ამ კუთხით ევროპის სასამართლოს კითხვები არ დაუსვამს. არც მე გამჩენია კითხვები მისი ბრალდის შინაარსთან დაკავშირებით, როდესაც ეს ადამიანი წლების განმავლობაში ციხეში და გამოდატოვებს საპატიმრო დაწესებულებას და ეხლა ისევ თუ დაემუქრება მას ციხეში შებრუნების რისკი, ხო? ანუ ეს გააჩენს რა თქმა უნდა კითხვის ნიშნებს. ვანო მერაბიშვილის ბრალდების 6 საქმიდან 5-ზე გამამტყუნებელი განაჩენია გამოტანილი პირველ ინსტანციაში. ამ დრომდე განიხილება ტელეიმედში შეჭრისა და 7 ნოემბრის აქციის დარბევის ეპიზოდი. ხმაურიან საქმეში 150 ბრალდების მოწმე უკვე გამოიკითხა. მათ შორის პროკურატურის მთავარი მოწმეები, რომლებმაც შინაგან საქმეთა ყოფილი ministris დანაშაულებრივ სქემაში მონაწილეობაზე ისაუბრეს. შენობაში ოთახში დამკვნა მაჩურის იყო ივანე მერაბიშვილი სამსახურში მოვიდოდა ჩემთან მოთხოვნა და უნდა გამუშავა ტელევიზიასთან დაკავშირებით, კერძოდ იმედთან დაკავშირებით. ფსიქოლოგიური სენსორა კომისიის წევრებზე ივანე მერაბიშვილი ცნობილი იქნეს დამნაშავედ საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი მერაბიშვილი ხათუნა ხარჩილავამ დამნაშავედ 26 მაისის აქციის დარბევის ეპიზოდში 2014 წელს ცნო. მოსამართლემ პროკურატურის მოწმეების ჩვენებებისა და მტკიცებულებების შესწავლის შემდეგ დაადგინა, რომ 2011 წლის 26 მაისს რუსთაველის გამზირზე მიტინგის ვადის გასვლის შემდეგ მომიტინგეთა მასობრივი დაკავებისთვის რუსთაველის გამზირიდან გასასვლელი ქუჩების წინასწარ ჩაკეტვის უკანონო ბრძანების გამცემი სწორედ ვანო მერაბიშვილი იყო. დიდი უსამართლობაა, რომ აქ მარტო ბატონი ვანოზის პირველ რიგში აქ უნდა იჯდეს სააკაშვილი. ივანე მერაბიშვილი ცნობილი იქნეს დამნაშავედ და მიესაჯოს 3 წლის თავისუფლების აღკვეთა. სანდრა გერგულიანის საქმეზე მტკიცებულებების გადამალვა გაყალბებისთვის და დათა ახალაიას საქმეში მონაწილეობის დაფარვისთვის 2014 წლის 20 ოქტომბერს მერაბიშვილს 3 წლით თავისუფლების აღკვეთა შეეფარდა. კიდევ ერთი რეზონანსული საქმის გამამტყუნებელი განაჩენი ვალერი გელაშვილის მიმართ ფიზიკური ანგარიშწორების საქმეზე გამოცხადდა. მოსამართლემ პროკურატურის მტკიცებულებები გაიზიარა და დაადგინა, რომ ვალერი გელაშვილზე სასტიკი ანგარიშწორება გაზეთ რეზონანსში გამოქვეყნებულ სტატიას უკავშირდებოდა, სადაც გელაშვილი წართმეული ქონების გამო სააკაშვილს ლანძღავდა. იმჟამინდელმა პრეზიდენტმა შინაგან საქმეთა მინისტრს გელაშვილის სამაგალითოდ დასჯა მოსთხოვა. ამ დანაშაულისთვის მერაბიშვილს 6 წელი და 9 თვე შეუფარდა. მოვიდა მე ღამის 3 საათზე სპეცდანიშნულების რაზმი მითხრეს, რომ შენ ხარ თავისუფალი სახელმწიფო. მერაბიშვილის გამამტყუნებელი განაჩენების ქრონიკა ამით არ მთავრდება. საქალაქო სასამართლომ კვარიათის აგარაკის მითვისების საქმესა და დასაქმების პროგრამაში აღმოჩენილი დარღვევების ეპიზოდზე შინაგან საქმეთა ყოფილ მინისტრს 5 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ყველა ამ გახმაურებული განაჩენის შეკრებითობის პრინციპით მერაბიშვილმა ეგრეთ წოდებულ მატროსოვში 6 წელი და 9 თვე გაატარა. ხვალ ექს-მაღალჩინოსანი ციხეს ტოვებს და ახალ პოლიტიკურ რეალობაში დაბრუნდება. მალევე მისი ბრალდების რიგით მე-6 საქმეზე, ტელეიმედში შეჭრისა და 7 ნოემბრის აქციის დარბევის საქმეზე განაჩენი უნდა გამოცხადდეს. ახალგაზრდების ჯგუფი ელენე ხოშტარიასაგან ბოდიშის მოხდას და სადეპუტატო მანდატის დატოვებას მოითხოვს. რამდენიმე წუთის წინ რამდენიმე ახალგაზრდა იმ კაფესთან მივიდა, სადაც ელენე ხოშტარია იმყოფებოდა და პასუხი მოითხოვა პარლამენტში მის მიერ საბჭოთა ჰიმნის გაჟღერების გამო. მათ მიაჩნიათ, რომ ეს საქართველოს შეურაცხყოფაა და ელენე ხოშტარიასაგან აუცილებელია სადეპუტატო მანდატზე უარის თქმა. საქართველოს ჩვენს პარლამენტში ლეგიტიმურ კანონმდებლობ ორგანოში მიმდინარეობს საბჭოთა რუსული ჰიმნის გაჟღერება. ქალბატონი ელენესთან და ვკითხეთ, ქალბატონო ელენე, მიგაჩნია თუ არა რომ თქვენ საბჭოთში შეურაცხყოფელი საქართველოს. ეს იყო დაახლოებით ის ქმედება, რაც იყო სირცხვილი გავრილოვის პარლამენტში. მანდატი როგორც მინიმუმ არ უნდა გქონდეს თქვენ და საქართველოს მოსახლეობას შეგიძლიათ რომ მოუხადოთ ბოდიში.
გასცდა თუ არა ოპოზიცია ამ ქმედებით კანონს ჩვენ ამ თემას დაუბრუნდებით მოგვიანებით მანამდე კი ვანო მერაბიშვილის მსგავსად ოპოზიცია მიხეილ სააკაშვილსაც პოლიტიკურ დევნილს უწოდებს ეს იმ ფონზე როდესაც ქვეყნიდან გაქცეული ყოფილი პრეზიდენტი სამშობლოში სისხლის სამართლის 4 საქმეშია ბრალდებული 7 ნოემბრის აქციის დარბევის და ტელეკომპანია იმედში შეჭრის გამო მიხეილ სააკაშვილს პატიმრობა აქვს შეფარდებული დამნაშავედ არის ცნობილი ვალერი გელაშვილზე თავდასხმის ფაქტზეც რის გამოც 8 წლით ამნისტირებული მუხლების გათვალისწინებით კი 6 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. დაუსწრებლად 4 წლიანი პატიმრობა შეუფარდეს მას სანდრო გირგვლიანის მკვლელობაში ბრალდებულთა შეწყალების საქმეზე. ეს სასჯელიც ამნისტიით 1/4-ით შემცირდა და 3 წლით პატიმრობა დარჩა. პროკურატურა ყოფილ პრეზიდენტს და სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ყოფილ უფროსს სახელმწიფო ბიუჯეტის კუთვნილი თანხის 9 მილიონამდე ლარის გაფლანგვასაც ედავება. ამდენი წლის შემდეგ სააკაშვილის მომხრეებს აზრი არ შეუცვლიათ, უფრო მეტიც მათ ისინიც დაემატნენ, ვინც წლების წინ მესამე სექტორში მოღვაწეობდნენ, შემდეგ გიორგი მარგველაშვილის ადმინისტრაციაში დასაქმდნენ და დღეს ლელოში არიან გაწევრიანებულები. მართველი გუნდი კი კვლავაც ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილი დამნაშავეა. ოთხივე ამ საქმეში თქვენ ხედავთ პოლიტიკურ мотивაციას თქვა და არა სამართლებრივ. მე რაც თქვით, მე ჩემ სიტყვებს არ უარყოფ. მათ შორის სააკაშვილს. პოლიტიკურ დევნილს აბრობს მათ შორის სახალხო ომბუდსმენი. უფლებამოსილების გადამეტებასთან მიმართებაში შეწყალების საქმეს გულისხმობთ ალბათ ხო? მან ვფიქრობ, რომ იყო კითხვის ნიშნები. უფრო მეტი მტკიცებულება უნდა ყოფილიყო იმისთვის, რომ მე როგორც იურისტ გამჩენოდა იმის განცდა, რომ კი პროკურატურას სწორი პოზიცია ჰქონდა სამართლებრივად გამართული. მაგრამ ეს ყველაფერი რაც ხდება სხვადასხვა ოპოზიციის ლიდერებთან მიმართებაში არის მთლიანი სურათის შემადგენელი ნაწილი და ეს მთლიანი სურათი არის ის, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება სასამართლოს და პროკურატურას იყენებს ნამდვილად პოლიტიკური მიზნით. მის მიმართ არის კონკრეტული ბრალდების სისხლის სამართლის საქმეები, სადაც განაჩენია დამდგარი, მათ შორის უზენაეს სასამართლოში და ის არის დამნაშავე სისხლის სამართლის წესით გასამართლებული და არის კრიმინალი და ეს ადამიანი წარმოიდგინეთ მისი თავხედობის დონე დღეს ოზღრავს ქართულ საზოგადოებას და ცდილობს რომ რაღაცა ილუზია შექმნას რომ როდესმე მას ხელისუფლებაში დაბრუნების შანსი აქვს. კრიმინალი სასამართლოს მიერ დადასტურებული განაჩენებით ცდილობს რომ ისო ხელისუფლებაში დაბრუნდეს. ეს არის პარადოქსი. ხემელის მომგვრელია, როდესაც საუბრობენ მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკურ დევნილზე, რადგანაც ეს იყო ნომერ პირველი დამნაშავე იმ რეჟიმის, რაც 2003-2012 წლებში საქართველოში არსებობდა, მთელი საქართველო ერთით საპატიმროდ გადააქცია მიხეილ სააკაშვილმა. ხა არის თუ არა პოლიტდევნილი, განსაჯოს საზოგადოება. ოპოზიცია საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის არა მხოლოდ დამნაშავეთა მსხვერპლად წარმოჩენას სპორტსმენების ჩაგვრასაც არ ერიდება. თავდასხმის ობიექტი ოლიმპიური და მსოფლიო ჩემპიონი ლაშა ტალახაძე, ასევე რაგბის კავშირია. ბრალდებები იმდენად მწვავეა, რომ საკითხი პარლამენტშიც იყო მსჯელობის საგანი. სანდრო გამსახურდია პირდაპირ ეთერში. სანდრო, ვინდა რატომ ესხმის თავს ქართულ სპორტს? ქართულ მორაგბეებზე ორკესტრირებული იერიშის მიზეზი გახდა ერთი უწყინარი პოსტი რაგბის კავშირმა ოფიციალური Facebook გვერდის მეშვეობით გუშინ მიულოცა დაბადების დღე ბიზინა ივანიშვილს. ამის შემდეგ კი დაიწყო შეტევა ქართულ მორაგბეებზე. შალვა ათელაშვილმა, ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა, მის სოციალურ ქსელში გააზიარა ეს ზემოთხსენებული პოსტი. შემდეგი წარწერით, რომ ქართველი მორაგბეები არიან კუნთიანი და სულ ამოცლილი ადამიანები. ასევე ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების ყოფილი მაღალჩინოსანი შოთა უტიაშვილი გამოეხმაურა ამ ფაქტს სოციალურ ქსელში და მან თქვა, რომ მორაგბეები არიან ბიძინას ფულზე შემჯდარი სპორტსმენები და მათი ქმედებები არის ამორალური. მე მაყურებელს ვეტყვი, რომ ქართულ ფონდი წლების განმავლობაში აქტიურად ეხმარება ქართული რაგბის განვითარებას და ეს ფაქტი არაერთხელ დაუდასტურებიათ უშუალოდ რაგბის კავშირის ხელმძღვანელებს სხვადასხვა წლებში. ამ მხარდაჭერაში იგულისხმება ბუნებრივია მატერიალური მხარდაჭერა და ეს მხარდაჭერა ციფრებში გამოხატულია ასე, უკანასკნელი 20 წლის განმავლობაში ქართულ ფონდმა რაგბის კავშირის ანგარიშზე გადარიცხა 184,630,429 ლარი და აი ამ ეს თანხა მოხმარდა როგორც ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ასევე ბავშვთა რაგბის განვითარებას. ცოდვილი ვარ და შემრისხეთ. ამ სპორტული მხედრიონის გამო ქართული პროფესიული სპორტის გაგონება არ მინდა. აღარ გვინდა ბატონო ასეთი კუნთიანი და სულ ამოცლილი ჩემპიონები. მილიონები, რასაც ისინი შეექცევიან, უნდა გადავისროლოთ მასობრივი სპორტის დასაფინანსებლად. ჯანმრთელი მომავალი თაობა მაინც გვეყოლება.
იაპონიაში ჩვენი რაგბისტების შედარებით სუსტი გამოსვლის მერე კი ვიფიქრე, ნეტა რა დაემართა თქო. რაგბის კავშირის დღევანდელი განცხადების მერე გავიგე, ბიძინეს თავის ფულზე შეუსვია და აი შედეგიც. ვერ ხვდებით, რომ ვინცმა კაცის ფულს ხელს მოკიდებს, პოლიტიკოსიან, სპორტსმენიან, მეცნიერიან, ბერიანად, ყველა დეგრადაციის გზით მიდის. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც წარმატებული ქართველი სპორტსმენების დისკრედიტაციას ცდილობენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები პოლიტიკური ნიშნით. ბოლო ასეთი შემთხვევა მაგალითად რამდენიმე კვირის წინ დაფიქსირდა, როდესაც სოციალურ ქსელში გავრცელდა ოლიმპიური ჩემპიონის და არაერთი რეკორდის მფლობელის ლაშა ტალახაძისა და სხვა ოლიმპიური მსოფლიო ჩემპიონების ფოტოები პრემიერ გიორგი გახარიასთან ერთად. მაშინ იყო სწორედ პირველი იერიში ლაშა ტალახაძეზე და ლაშა ტალახაძე იყო ერთ-ერთი პირველი სპორტსმენი, რომელმაც თავის მხრივ მხარდაჭერა გამოუცხადა ქართველ მორაგბეებს. მე წაგიკითხავთ მის განცხადებას. ჩვენ ვართ პოლიტიკისგან ძალიან შორს, ჩვენი მთავარი მიზანი არის გამარჯვება და ვიბრძვით, რომ ჩვენს ქვეყანას გავუთქვათ სახელი ჩვენი წარმატებით და გამარჯვებით. ჩემი აზრით, სპორტი საქართველოში ძალიან მაღალ დონეზე დგას და ყველას მინდა ვუთხრა, რომ თითოეული ჩვენგან იბრძვის მხოლოდ გამარჯვებისთვის და საქართველოს სახელის საზღვრებს გარეთ გატანისთვის. ვიმარჯვებთ, რომ ჩვენი ქვეყნის ჰიმნი აჟღერდეს მსოფლიოს ყველა წერტილში. მინდა წარმატება უსურვო ქართულ მორაგბეებს, რომლებსაც თამაში აქვთ ბელგიასთან და შემდეგ რუსეთის ნაკრებთან. დარწმუნებული ვარ, რომ ისინი მოიპოვებენ გამარჯვებას, ასევე ჩვენის მხრივ ევროპის ჩემპიონატი გვაქვს მოსკოვში, სადაც მივიღებთ მონაწილეობას და შევეცდებით, რომ საქართველოს ჰიმნი გავაჟღეროთ მოსკოვში და ალბათ ეს იქნება ჩემი ყველაზე დიდი პასუხი ყველა იმ ადამიანისადმი, ვისაც ეჭვი-ეპარება ჩვენს პატრიოტიზმში წარმატებები ქართველ მორაგბეებს. ასეთი განცხადება გაავრცელა ლაშა ტალახაძემ. ეს თემა ასევე განხილვისაგანი იყო დღეს საქართველოს პარლამენტშიც. მმართველი პარტიის წევრებმა სოლიდარობა გამოუცხადეს ქართულ სპორტსმენებს და დაგმეს ოპოზიციონერი პოლიტიკოსების აი ეს განცხადებები. დესტრუქციული ძალა, რომელიც არ ვიცი უფრო დეგრადირების გზას დაადგა, გუშინ ერთ-ერთი ამ გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენელმა კიდევ ერთი შეურაცხყოფელი ქართული სპორტის მიმართულებით გააკეთა განცხადება, რომ აღარ ჭირდება საქართველოს კუნთმაგარი ბიჭები და ეს სულამოცლილი ჩემპიონები, თუ წარმოგიდგენიათ დამოკიდებულება ამ ადამიანების, აი შვისტოკ მომარგებული და რა ვიცი, რითი დარბიან, აღარ ვიცით, როგორი შეურაცხყოფელი ეპითეტებით გამოდიან და გუშინ ერთ-ერთმა, ეგრეთ შალვანათელაშვილმა გააკეთა ეს განცხადება, რომ ეს ფული მათ აღარ უნდა მივცეთ, ესია პირდაპირ მოწოდება კუნთმაგარი და სულამოცლილი ჩემპიონები, აღარ ჭირდებათ მათ ჩემპიონები და რაღაცა გარკვეული უმნიშვნელობა აქვს, რომ პირდაპირ მასობრივ სპორტზე გადავრთოთ ეს თანხები. პასუხს გავცემ მასაც და ჩვენი დამოკიდებულება მიუხედავად ჩვენი გაღიზიანებისა, გაბრაზებისა, მაინც უნდა ვიყოთ უფრო ძლიერები, რომ მსგავსი გამოხტომებისგან დავიცვათ ჩვენი სასიკადულო სპორტსმენები, ჩემპიონები, ღირსეულად დავიცვათ, ღირსეულად გავცეთ პასუხი და დავდგეთ სიმაღლეზე. გუშინდელი განცხადებით არ დაწყებულა ამ უღირსი ადამიანებისგან. ეს იყო უფრო ადრე. 2007 წელს მათ რა გააკეთეს, ყველაზე ცუდი რაც გაუკეთეს ქვეყანას. ეს იყო, რომ გააუქმეს სპორტის აკადემია, კოლეჯი, სპორტული სკოლები. ეს ყველაფერი გაუქმდა და მივიღეთ ზუსტად ის შედეგი ამ 10 წლიან ვაკუუმში ჩავარდა ქვეყანა, სკოლებში არაპროფესიონალები შედიან, ზუსტად მშობლებიც იმიტომ პრეტენზიას გამოთქვამენ, რომ არეგულებათ პროფესიონალი მასწავლებლები, მწვრთნელები და აქედან გამომდინარე მივიღეთ ჩვენ ამდენად დეფიციტი ქვეყანაში. ეს არის დიდი პრობლემა. დღეს აი გახსოვთ გრიგოლ ვაშაძე, როდესაც გამოდიოდა და ამბობდა საპრეზიდენტო არჩევნების წინ, უნდა გავაუქმოთ ფეხბურთი. წარმოიდგინეთ ფეხბურთის გაუქმება, რაგბის გაუქმება, ეს არის მასობრივი სპორტი, სადაც ჩვენი შვილები და ჩვენი მომავალი თაობა უნდა იყოს ჩართული. ეს არის ზუსტად იქიდან მიზან მიმართულად კეთდებოდა. ლაშა ტალახაძე მართლაც არის ჩვენი ქვეყნის საამაყო შვილი არის. წარმატების და გამარჯვების სიმბოლო. და ის არის მაგალითი ჩვენი ახალგაზრდების. და რა თქმა უნდა, აბსოლუტურად მიუღებელია ის უმსგავსო საქციელი პოლიტიკური ქილიკი, როცა საქმე ეხება მართლაც გამარჯვებულ ჩვენს მოქალაქეს და აი ჯანსაღი ცხოვრების, ჯანსაღი წესის დამკვიდრების პროპაგანდას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ლაშა კიდევ ბევრჯერ ააფრიალებს საქართველოს გამარჯვებულ დროშას, მთელი მსოფლიო მოისმენს
საქართველოს ჰიმნს და ჩვენმა ოპონენტებმა უსმინონ საბჭოთა კავშირის ჰიმნს. ესაა რეალური განსხვავება აი ამ დამოკიდებულებაში. საქართველოს ნაკრები რაგბიში მომდევნო ოფიციალურ შეხვედრას რამდენიმე დღეში გამართავს ბელგიის ნაკრების წინააღმდეგ, ასევე უახლოეს დღეებში დაიწყება ძალოსნობაში ევროპის ჩემპიონატი, რომელიც მოსკოვში გაიმართება. წარმატებები უსურვოთ ქართულ სპორტსმენებს. დიდი მადლობა სანდრო გამსახურდია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ოპოზიციის ეგრეთ წოდებული უპრეცედენტო ერთობა დარღვეულია. ფორმალური ბოიკოტის ფონზე ირკვევა, რომ ცალკეული პოლიტიკური სუბიექტების საარჩევნო სისტემის შესახებ მმართველ გუნდს ესაუბრებიან. გირჩმა ეს ღიად დაადასტურა და თქვა ისიც, რომ საეჭვოა არა მათი ქმედება, არამედ ის, ვინც ოცნება შეხვდა და ამას მალავს. ოპოზიცია მოლაპარაკებებს 10 თებერვალს გიგი უგულავას დაპატიმრების მიზეზით გამოეთიშა და ბრძოლის გზად კვლავ ქუჩის პროტესტი აირჩია. უმრავლესობა მზად არის ესაუბროს როგორც ერთიანად ოპოზიციას, ასევე ინდივიდუალურ მსურველებს. მოლაპარაკებას სტაბილურობის ერთადერთ გარანტად აღიქვამს საერთაშორისო საზოგადოებაც. და ვინ მალავს ქართულ ოცნებასთან ინდივიდუალურ კონსულტაციებს? სოფო ბერზია პირდაპირ ეთერში და უპირველეს ყოვლისა სოფო, როგორ აღიქვა ოპოზიციამ გირჩის ნაბიჯი და გაირკვა თუ არა ვინ აწარმოებს მოლაპარაკებას ფარულად? ლევან, ოპოზიცია ერთმანეთზე საუბრის დროს დღეს ყველაზე უფრო ხშირად იყენებდა სიტყვა თუს. უპრეცედენტოდ წოდებული ოპოზიციურ ერთობაში რომ ბზარია, ეს აშკარაა, რადგან გირჩის ხელისუფლებასთან შეხვედრამ ოპოზიციას ერთმანეთის მიმართ კითხვები და ეჭვები ერთიანად გაუჩინა. ახლა იმაზე დიდი ინტრიგა, ვიდრე გირჩის შეხვედრა ხელისუფლებასთან არის ის, თუ ვინ არიან ისინი, ვინც ქართულ ოცნებას შეხვდნენ და ამას მალავდნენ. თუ გუშინ მაგალითად ხელისუფლების ინიციატივის შემდეგ ოპოზიციური პარტიები, მათი ლიდერები ერთმანეთის მიყოლებით ამბობდნენ, რომ არც ერთ შემთხვევაში არ წავიდოდნენ ხელისუფლებასთან ინდივიდუალურ მოლაპარაკებაზე, დღეს გაირკვა, რომ ასეთ ინიციატივამდე და პარლამენტის თავმჯდომარის ერთი SMS-ის შემდეგ გირჩი არჩილ თალაკვაძესთან შეხვედრაზე მივიდა. მე აღმოჩნდა ისეთი, რომ ეს არ დამალავი. კითხეს და უთხრა, რომ კი ასე იყო. და სხვები რატომ ალავენ ასეთ შეხვედრებს? თუ იგივე მიზანი ამოსწავლებს. უპრეცედენტო ერთობა წოდებულ ოპოზიციაში ბზარია. საჯაროდ ნათქვამი და კატეგორიული უარის შემდეგ ირკვევა, რომ საარჩევნო საკითხების ირგვლივ გაერთიანებული პოლიტიკოსების ნაწილი ქართულ ოცნებას ინდივიდუალურ ფორმატში ხვდება. ჯერ გირჩია ერთადერთი, რომელმაც მართულ პარტიასთან გამართული ასეთი აუდიენცია გაამხილა. იაგო ხუჩია არჩილ თალაკვაძემ შეხვედრაზე SMS-ით მიიწვია. გირჩი ამტკიცებენ, რომ ქართული ოცნების პოლიტიკურ ლიდერებთან შეხვედრის მიუხედავად, ისინი ოპოზიციური შეთანხმების ერთგულნი არიან. პოლიტიკოსები უნდა ლაპარაკობდნენ. მეორე საკითხია, რომ რას აშავებ ამ ლაპარაკის შედეგად, ანუ და შენი ეს საუბარი, ან შენს მიერ დადებული შეთანხმებები ეწინააღმდეგება თუ არა იმას, რაზეც ოპოზიციასთან ხარ შეთანხმებული. მე მსგავსი რამე არც მიფიქრია, შესაბამისად პირნათელი ვარ ყველასთან. პარტიებთან ინდივიდუალური მოლაპარაკების ინიციატივის მომხრე ხართ? მე ლაპარაკის მომხრე ვარ, სერიოზულად ლაპარაკის. ფორმატს არ აქვს მნიშვნელობა? სერიოზულად, თავარი ფორმატი არის სერიოზულობა. თუ ეს ფორმატი დაცულია, ყველანაირი ლაპარაკი მოსულა. ბეცინება ხოლმე, როცა ეგეთ რაღაცებს მალავენ, ჩვენ სინამდვილეში გიჩის გამო მიტყვა და ეს ამბავი, ჩვენ აფს არ მალავთ, ყველაფერს საჯაროდ ლაპარაკობთ. როცა სრული ექნება თვითონ მოყვებიან ალბათ. ან ოდესმე რა ვიცი, არა არის რაღაც დაფარული რაღაც არ გაცხადდეს. მართველი პარტიის შეთავაზებას ინდივიდუალური შეხვედრების თაობაზე მწვავე რეაქციები ოპოზიციიდან გუშინვე მოყვა. ნაწილმა ის დაშალე და იბადონეს პრინციპში ადარა, ნაწილმა პოლიტიკური ღალატის საფრთხე დაინახა. დღეს კი გვეუბნებიან, რომ გირჩის საჯაროდ ნათქვამის სჯერათ და ამორჩევალსაც და საკუთარ თავსაც არწმუნებენ, რომ საფრთხე მათ ერთობას არ ემუქრება. გირჩის განცხადებაში დღეს ნათქვამი იყო, რომ ისინი არანაირად არ აპირებენ მაგიდისთვის ხელის შეშლას, ან რაიმე ესე ვთქვათ, სეპარატული ნაბიჯების გადადგმას და ცალკე შეთანხმების თაობაზე საუბარს. ნუ ეს უკვე სწორი პოზიცია. ნუ არ ვიცი ხა ესე ღია ეთერში, რა ვიცი ხა ძნელია ხო? მე მგონი უხერხულია ესეთი ტყუილების ლაპარაკი. თუ ეს ასე არ არის და რაიმე სეპარატული მოლაპარაკებები იგეგმება, მაშინ ეს იქნება ნამდვილად ძალიან ცუდი. არანაირ პრობლემას მე ამ შეხვედრაში ვერ ვხედავ, თუ კი არ შეიცვლება შინაარსი და თუ კი არ შეიცვლება საერთო გზავნილი. არც ერთი სერიოზული პარტია, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ მომავალი კოალიციური ხელისუფლების ნაწილი იყოს, ქართულ ოცნებასთან მოლაპარაკებაზე არ დაждდება. ეს არის დროის გაწევის ნაცადი ფანდი. თქვენ გქონდათ ასეთი ინდივიდუალური შეხვედრა, იმიტომ რომ გირჩი ამბობს, რომ სხვებსაც გქონდათ და მალავენო. მე შემიძლია დაადასტურებულად გითხრათ, არც არავისაგან შემოთავაზება არ მქონია, არათუ შეხვედრა, არც ამ მიმართულებით დიალოგი მქონია ვინმესთან. მე როგორც ერთიანი ოპოზიციის
კოორდინატორი ამ ფორმის განვიხილვა მხოლოდ ამ საკითხს ერთიან ფორმატში. ერთად თუ ცალ-ცალკე მართული პარტია ერთ კვირაზე მეტია დიალოგის განახლების აუცილებლობაზე საუბრობს. ქართული ოცნება ოპონენტებს იმასაც ახსენებს, რომ საარჩევნო კანონმდებლობაზე შეთანხმებისთვის სულ უფრო ცოტა დრო რჩება. კონსენსუსის გარეშე კი არჩევნები 2020 წელს დღეს არსებული შერეული სისტემით ჩატარდება. კონკრეტულ ერთ პარტიას და მის შენაერთებს არ აქვს სურვილი რომ რაღაც გარკვეული შეთანხმება მოხდეს, თუმცა აუცილებლად მოხდება შეთანხმება საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით. ჩვენ მოუწოდეთ სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს, რომ დაჯდნენ მოლაპარაკების მაგიდაზე. ჩვენ ვიზიარებთ და ვითვალისწინებთ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების რეკომენდაციებს და მზად ვართ ვისხდეთ დიალოგის მაგიდასთან და მზად ვართ ვილაპარაკოთ საარჩევნო თემაზე. ცოტა დრო რჩება და მოუწოდებ კიდევ ერთხელ ჩვენს ოპონენტებს რომ დაუბრუნდნენ ამ მაგიდას. ვისი სურვილიც იქნება ოპოზიციური ფლანგიდან, არავისთან შეხვედრა არ არის პრობლემა. დიალოგის მაგიდასთან ისინი ესე კოლექტიურად ვარ დასხდებიან, შეიძლება მათთან ცალ-ცალკე ლაპარაკიც. უმრავლესობას რა უფლება აქვს, რომ ვინმეს უარი უთხრას მოლაპარაკებაზე, ან გასაუბრებაზე, ან აუფლება აქვს ჩაიკეტოს მხოლოდ თავის ფორმატში. პოლიტიკური ცხოვრება არ იკეტება თავის ფორმატში. საზოგადოებაა მთავარი, საზოგადოება გარკვეულ პარტიებს მხარს უჭერს და სწორედ ამიტომ არიან პარტიები ვალდებულები დასხდნენ და მოილაპარაკონ. პოლარიზებული გარემოს გამოწუხან დიპლომატები, საერთაშორისო პარტნიორები მხარეებს დიალოგის განახლებისკენ 10 თებერვლის შემდეგ ყოველდღიურ რეჟიმში მოუწოდებენ. რამდენადაც ჩვენთვის ცნობილი, ახლა ძალიან რთული სიტუაციაა, თუმცა ვნახავთ თუ რა შესაძლებლობები იქნება. მინდა აღვნიშნო, რომ დრო იწურება. იმისთვის, რომ კანონმდებლობაში ცვლილებები განხორციელდეს, საერთო საფუძველი მალე უნდა გამოინახოს, რადგან შესაძლებლობების ფანჯარა იხურება. ჩვენ ყველა მხარესთან კოორდინაციაში ვართ, რათა შესაძლებლობები ვნახოთ. დარწმუნებული ვარ, დიალოგის წარმატებით დასრულება ქვეყანაში ძალიან მწვავე პოლარიზაციის შემცირებას ხელს შეუწყობს. საქართველომ რთული გზა გაიარა იმისთვის, რომ მოეპოვებინა დემოკრატიული სახელმწიფოს მშენებელი ქვეყნის რეპუტაცია. დღეის მდგომარეობით საქართველოს მეგობრები შეშფოთებულები არიან არსებული პოლიტიკური მდგომარეობით. გუშინ პარლამენტში ვესწრებოდის ხდომას და ოპოზიციის ადგილები იყო ცარიელი, რაც გულსატკენია. უნდა გამოინახოს გზები, რომ ეს პოლარიზაცია გადაილახოს. ამ მოწოდებების მიუხედავად დიალოგის მეხუთე რაუნდის ბედი ისევ გაურკვეველია. საბჭოთა ჰიმნის საქართველოს პარლამენტში გასცდა თუ არა ოპოზიციის პოლიტიკური პერფორმანსი კანონს. ვუბრუნდებით ამ თემას. პრეზიდენტმა დღეს თქვა, რომ ეს ქმედება ქართული სახელმწიფოს შეურაცხყოფა, ასევე კანონმდებლობის დარღვევაც არის. მოხდარი ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ფრთამ გუშინ აქციით გააპროტესტა. ცოტა ხნის წინ კი ახალგაზრდების ჯგუფმა პირადად მოითხოვა ელენე ხოშტარიასაგან ბოდიშის მოხდა და ასევე მისგან სადეპუტატო მანდატზე უარის თქვა. იდეის ავტორი ევროპელები პრობლემას ვერ ხედავენ, ანალოგიური პოზიცია აქვთ ნაციონალებსაც. ნათია სონგულაშვილი ახლა პირდაპირ ეთერში. ნათია, გისმენთ. პარლამენტში ოკუპანტი ქვეყნის ჰიმნის გაჟღერებას პროტესტი მოყვა გუშინვე და დღესაც გრძელდება. ამ წუთებში ევროპული საქართველოს ოფისთან შეკრებულები არიან ახალგაზრდები და აპროტესტებენ პარლამენტში მომხდარს. ისინი მიიჩნევენ, რომ რუსეთის ჰიმნის გაჟღერება საკანონმდებლო ორგანოში ეს არის ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. ასევე ახალგაზრდა ჯგუფი იმყოფებოდა ერთ-ერთ კაფეში, სადაც იყო ელენე ხოშტარია და როგორც უკვე აღნიშნეთ, მათ მოითხოვეს მისგან ბოდიშის მოხდა და ასევე დეპუტატის მანდატის დატოვება. იქაც გაჟღერდა პოზიცია, რომ რუსეთის ჰიმნის გაჟღერება ეს არის ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. მან დაწუ როგორც მინიმუმ არ უნდა გქონდეს ეს და საქართველოს მოსახლეობას შეგიძლიათ რომ მოუხადოთ ბოდიში. დღეს ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ვცდილობთ გაგვეგო ელენე ხოშტარიასა და ირმა ნადირაშვილის პოზიცია, თუმცა მათ ქრონიკასთან კომენტარი არ გაუკეთებიათ. ირმა ნადირაშვილის კომენტარი თავად პარტიამ გაავრცელა. საზოგადოების ერთი ნაწილის პროტესტის მიუხედავად ევროპულ საქართველოში ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავენ. მათ ვინც პარლამენტის ხდომათა დარბაზში გავრილოვის ყოფნა გააპროტესტეს. ამავე დარბაზში ოკუპანტის ჰიმნი ააჟღერეს. რუსული ჰიმნის საკანონმდებლო ორგანოში იმ პარტიის გადაწყვეტილებით ისმოდა, რომელიც ხელისუფლებას პრორუსულს ყველაზე ხშირად უწოდებს. ყოველთვის როცა საჭიროდ ჩავთვლით, რომ მორიგი
აქცია, პერფორმანსი დავგეგმოთ, შევქმნათ დისკომფორტი ქართულ ოცნებას, ჩვენ ამას ისევ გავაკეთებთ. აქცია პერფორმანსში, რომელსაც საზოგადოების ნაწილში პროტესტი მოყვა, ევროპული საქართველოს პრობლემას ვერ ხედავს. მათი და ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური გემოვნება ამჯერადაც დაემთხვა. ეს არის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პიარის კლასიკური მაღალი კლასის ნიმუში. ოჩახ, კარგი პერფორმანსი იყო. ნაციონალური მოძრაობის მსგავსად ოკუპანტი ქვეყნის ჰიმნის გაჟღერებაში პრობლემას ვერ ხედავს დამოუკიდებელ დეპუტატთა ერთი ნაწილი, თუმცა არიან ისეთებიც, ვისაც პარლამენტში რუსეთის ჰიმნის მოსმენა არ მოეწონა. შეეძლოთ შეერთოთ ჰიმნი თუ ასე თვლიან საჭიროდ, მაგრამ მე მაინც ვგონი რომ საპარლამენტო სივრცე ეს არ არის ადგილი სადაც უნდა გაუშვა რაღაცა ასე ვთქვათ გაზი ან ჩართო ჰიმნი ან გამოიყენო რაღაცა პერფორმანსები იმისათვის რომ შენი პოზიცია ამტკიცო. საბჭოთა კავშირის ჰიმნთან დაკავშირებით მე არანაირი პრობლემა არ მაქვს. თვითონ რამდენად შედეგის მომტანია ზოგადად ეს პოლიტიკური ფორმატი, როდესაც რა ვიცი, ცირკად იქცევა ხოლმე ხშირ შემთხვევაში პარლამენტი, მე არ ვიცი და რამდენად ზოგადად ეს მოსახლეობის ჩართულობას პოლიტიკურ პროცესებში უწყობს ხელს. არ არის ეს ჩემთვის ახლა მოსაწონი ბუნებრივი ხარ რუსეთის ჰიმნი, არც არაფერი ბევრი რამე არ არის დღეს მოსაწონი ჩემთვის პარლამენტში. არც ის არ არის მოსაწონი, როგორ იქცევიან დღეს როგორ რიტორიკით ლაპარაკობენ დღეს ხელისუფლების წარმომადგენლები. არის პოლიტიკოსის და პარლამენტარის პასუხისმგებლობა, არის აქტივიზმის, ამ შემთხვევაში ფიქრობ, რომ გამიჯნული უნდა იყოს, როგორც აქტივისტის ქმედება მესმის, მაგრამ როგორც დეპუტატის მგონია, რომ არ არის სწორი. მომხდარს განცხადებით გამოეხმაურა საქართველოს პრეზიდენტი და ამბობს, რომ ევროპულმა საქართველომ შეურაცხყოფა სახელმწიფოს მიაყენა. საქართველოს პარლამენტში საბჭოთა კავშირის ჰიმნის გაჟღერება ქართული სახელმწიფოს შეურაცხყოფა და კანონმდებლობის დარღვევა. საკანონმდებლო ორგანოს ხტომათა დარბაზში ჰიმნის გამოყენება მიუღებელია და სახელმწიფო ინსტიტუტის დისკრედიტაცია მოუწოდებს საქართველოს პარლამენტის ყველა წევრს პატივის წესს პარლამენტის მიერვე მიღებულ კანონს თავისუფლების ქარტია, რომლის მიზნებსაც ეწინააღმდეგება გუშინ საკანონმდებლო ორგანოში პარლამენტის თავმჯდომარის გამოსვლისას მომხდარი ფაქტი. მართველი გუნდი პოლიტიკურ პასუხისმგებლობასა და ორმაგ სტანდარტზე საუბრობს. მათი შეფასებით ევროპული საქართველო პოლიტიკურ დეპრესიაშია. უმრავლესობაში ამბობენ, რომ ოპოზიციამ შეურაცხყოფა არა ქართულ ოცნებას, არამედ ქართულ ხალხს მიაყენა. ესენი არიან ზონდერები, რომლებსაც თავის დროზე ჩაიდინეს მძიმე დანაშაული. გარდა ამისა, თუ კი ხატოვნად ვიტყვით, ეს არის რაღაც სკუნსთა მოდგმა, რომელმაც არა მარტო მეგაფონით გვიყვირა, არამედ საშინელი სუნი დააყენეს დარბაზში და შემდეგ გაეცალნენ გავიდნენ დარბაზიდან. ეხლა მეგაფონებით შემოვარდნენ. აი ეს არის სახე მათი. საქართველოს პარლამენტში იქ სადაც 91 წლის 9 აპრილს დამოუკიდებლობის აღდგენის აქტს მოეწერა ხელი. აქ მახლობლად იუნკერები განისვენებენ და აქ გაბედის და რუსეთი ოკუპანტი ქვეყნის ჰიმნი გაახმოვანეს. იცავდნენ მთელი ნაცმოძრაობა, რომელიც აღშფოთებული იყო იმით, რომ გავრილოვმა ყველასგან დაუკითხავად მოახერხა და მოთავსდა პარლამენტის თავმჯდომარის კავშირში, რაც ასევე ძალიან ცუდი იყო. ამაზე აღშფოთებული ხალხი რუსეთის იმ საქართველოს პარლამენტში არ აპროტესტებს. ორმაგი სტანდარტი კი არ არის. ეს არის ძალით პატრიოტიზმი. ეს არის რუსული საქმის რეალურად კეთება და ამაშიც იშიფრებიან უკვე ეს ადამიანები. აი ეს ძალები არიან პოლიტიკურ დეპრესიაში, სამარცხვინო საქციელი იყო. მესმის რომ რაღაც პოლიტიკური პერფორმანსის გათამაშებას სურს და რაღაცა მისი აზრით შეურაცხყოფა მიაყენოს ქართულ ოცნებას, მაგრამ რეალურად ყველამ დავინახეთ, რომ აქ მისი ეს უღირსი ქცევა ჩემი აზრით შეურაცხყოფას აყენებდა საქართველოს პარლამენტს. სიმართლე გითხრა არც განკვირვებია, ეს არის კონკრეტული დაჯგუფება, რომელიც პირდაპირ ეწინააღმდეგება იმ წინ გადადგმულ ნაბიჯებს და ჩვენს ევროინტეგრაციას. ეს არის კონკრეტული ჯგუფი, რომელსაც არ სიამოვნებს და არ მოწონს ის, რომ საგარეო მიმართულებით ჩვენ გვაქვს წინ გადადგმული ნაბიჯები, ის რომ ქვეყანაში ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს აქვს შესაძლებლობა უვიზოთ შეძლონ გადაადგილება ევროპულ ქვეყნებში. ეს არის ძალა, რომელმაც 2008 წელს ვერ აიცილა თავიდან ქვეყნის ოკუპაცია. ირმა ნადირაშვილმა და ელენე ხოშტარიამ საბჭოთა კავშირის ჰიმნის ხტომათა დარბაზში იმ დროს ააჟღერეს, როდესაც პარლამენტის თავმჯდომარე საპარლამენტო ტრიბუნასთან რუსულ ოკუპაციაზე საუბრობდა.
ჰუმანიტარული კრიზისი ცხინვალში ოკუპირებულ რეგიონში საკვებისა და მედიკამენტების დეფიციტია, მაღაზიები დაცლილია, აფთიაქებიდან ქართული წარმოების წამლები გაქრა. საქართველოს პრეზიდენტი საერთაშორისო საზოგადოებას მიმართავს. ნატა მახვილაძეა პირდაპირ ეთერში ამ თემით. ნატა, რა ვიცით ოკუპირებულ რეგიონში არსებული ვითარების შესახებ და რა შეუძლია ამ შემთხვევაში სახელმწიფოს? ოკუპირებულ ცხინვალში ჰუმანიტარული კრიზისია, ეს კარგად ჩანს სოციალურ ქსელში გავრცელებულ კადრებში. მაღაზიებიდან მთლიანად გაქრა რძის ნაწარმი, ასევე ხორცს პროდუქტები, მხოლოდ 10 დღის მარაგია ბავშვთა კვების. თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში პრეზიდენტის, დე-ფაქტო პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან იკრიბებიან ადგილობრივი ბიზნესმენები, ისინი დახმარებას ითხოვენ. ანატოლი ბიბილოვი კი ამ დროისთვის ლუგანსკში იმყოფება მივლინებით. კრიზისი შეიქმნა იმის გამო, რომ რუსეთმა დეკლარაციები გააუმკაცრა გადამზიდავებს. ოფიციალური თბილისი მთელ პასუხისმგებლობას კრემლს აკისრებს და მიაჩნია, რომ დამნაშავე სწორედ ოფიციალური მოსკოვია და მოუწოდებს საერთაშორისო საზოგადოებას, რომ ზეწოლა მოახდინონ ოფიციალურ მოსკოვზე. გარდა ამისა, ასევე საქართველოს ხელისუფლება ითხოვს, რომ მოხდეს იმ გამშვები პუნქტების გახსნა, რომელიც დე-ფაქტო ხელისუფლებამ თვითნებურად რამდენიმე თვის წინ ჩაგედა. ოკუპირებულ ცხინვალში საკვები პროდუქტების დეფიციტია, მაღაზიების დახლებიდან გამქრალია ხორცი და რძის ნაწარმი. გავრცელებული ინფორმაციით ბავშვთა კვებისთვის აუცილებელი პროდუქტების მხოლოდ 10 დღის მარაგი არსებობს. ცხინვალში არსებული ჰუმანიტარული კრიზისის გამო მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. ლალიც ქვითიშვილი, რომლის ნათესავებიც ოკუპირებულ ცხინვალში ცხოვრობენ, ამბობს, რომ პროდუქტებთან ერთად მედიკამენტებიც დეფიციტია. წამლებსაც კრძალავენ, მარტო პროდუქტს კი არა და ნუ ეს ყველაფერი თუ არა ბლოკადა, სხვა რა შეიძლება ამას დავარქვათ. ანუ იმდენ ხალხს ამყოფებენ ასეთ გაჭირებულ მდგომარეობაში, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და ეს ცოცხლად სიკვდილი შეიძლება უწოდოთ ამ ყველაფერს. მედიკამენტების ნაკლებად იქნება და საკვებზე ხო აღარ არის ლაპარაკი და საერთოდ ფული თუ აქვს ხალხს. მე ვიცი, რომ კაპიკებად იყიდებოდა ხორცი, ნიგოზი და ასე შემდეგ და პირდაპირ ბარტერული გაცვლა ხდებოდა, იმიტომ რომ ხალხს მოსახლეობას ფული არ ჰქონდა. კრიზისია, სერიოზული კრიზისია. თუ კი ამის რეგულაციები კიდე გაგრძელდა და პროდუქციის შემოტანა გაჭიანურდა ან შეწყდა, ბუნებრივია შეიქმნება პანიკა. ცხინვალის ძალოვანმა სტრუქტურებმა ამოიღეს ეგრეთ წოდებული ქართული პროდუქცია აფთიაქებიდან, მედიკამენტები, წამლები. სურსათის ნაკლებობა რუსეთიდან ტვირთების შეზღუდვამ გამოიწვია. გამბაჟების გადასახადზე კონტროლი გამკაცრდა. საბაჟო დეკლარაცია ამ ეტაპზე 8000 რუბლი ღირს და შესაძლოა ღირებულება კიდევ უფრო გაიზარდოს. ოკუპირებული ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლება რუსეთთან მოლაპარაკებებს აწარმოებს, თუმცა ამ ეტაპზე კრიზისის დაძლევა ვერ ხერხდება. შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით ოფიციალური თბილისი სრულ პასუხისმგებლობას რუსეთის ფედერაციას აკისრებს. ის რომ პროდუქტების დეფიციტია, ის რომ მედიკამენტების დეფიციტის ფონზე კიდე მედიკამენტების ამოღება ხდება, ემნიშნით რომ ასე ქართული წარწერებია, პირდაპირ ადამიანების წინააღმდეგ მიმართული ზომა გახლავთ. ამაზე ხმამაღალი მანიფესტი იმისა, რომ რეჟიმი ადამიანების წინააღმდეგ მოქმედებს, ქართველების და ოსების, ალბათ შეუძლებელია წარმოვიდგინოთ. მე ვფიქრობ, რომ ამ ვითარებაში განსაკუთრებით იკვეთება ახალგორის ეგრეთ წოდებული გადასასვლელი პუნქტის გახსნის აუცილებლობა დაუყოვნებლივ და წინაპირობების გარეშე. ეს არის ჰუმანიტარული კრიზისის დასაძლევად აუცილებელი ნაბიჯი და მოუწოდებ საოკუპაციო რეჟიმსა დე-ფაქტო ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, რომ ეს ნაბიჯი იქნას გადადგმული. რუსეთისთვის ცხინვალის რეგიონი არის სამხედრო ბაზა და დამთავრებულია, წერტილია. არ არსებობს არც ერთი ნიშანი იმისა, რომ რაიმეთი მოსკოვს აინტერესებს ამ მდგომარეობის გაუმჯობესება. პირიქით არის პოლიტიკა მიმართული იქითკენ, რომ დაიცალოს ცხინვალის რეგიონი და სამხედრო ბაზის, სამხედრო პოლიგონისთვის დარჩეს მეტი ადგილი. ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილი კრიზისის გამო საერთაშორისო პარტნიორები ეგრეთ წოდებული გამშვები პუნქტების გახსნის აუცილებლობაზე საუბრობენ, რომელიც უკვე რამდენიმე თვეა დაკეტილია. ოკუპირებულ ტერიტორიაზე შექმნილ ვითარებაზე ყურადღების გამახვილებას და შესაძლებლობების ფარგლებში გადასასვლელი პუნქტის გახსნისთვის რეაგირებისკენ მოუწოდა სალომე ზურაბიშვილმა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალურ დირექტორს. წერილში, რომელიც პრეზიდენტმა გაეროს ადამიანის უფლებათა დაცვის უმაღლესი კომისრისა და ევროსაბჭოს ადამიანის უფლებათა კომისრის სახელზე გაგზავნა, დეტალურადაა აღწერილი
ის ჰუმანიტარული კრიზისი, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებობს. ქართული წარწერებით მედიკამენტების აკრძალვასა და მოხმარებიდან ამოღებას ზურაბიშვილის განმარტებით თან ერთვის ახალგორის პუნქტის ჩაკეტვა, რაც ადამიანის უფლებების ფუნდამენტური დარღვევაა. დე-ფაქტო ცხინვალის ქმედებებით შეშფოთებულია საერთაშორისო თანამეგობრობა. ევროკავშირის ელჩმა საქართველოში დღეს პირდაპირ თქვა, რომ ადგილობრივ მოსახლეობას სრულყოფილ მომსახურებაზე წვდომა უნდა ჰქონდეს. ცხინვალში შექმნილი ჰუმანიტარული კრიზისი შემაშფოთებელია. ჩემთვის ძალიან რთულია შექმნილი ვითარება სათანადოდ შევაფასო და ვისაუბრო იქ არსებულ მდგომარეობაზე. ამ პრობლემაზე აქამდეც არაერთხელ გამომითქვა შეშფოთება, მათ შორის გამშვები პუნქტების დახურვაზე. ჰუმანიტარული მდგომარეობა ის საკითხია, რომელიც მხედველობაში უნდა ვიქონიოთ. შექმნილი ვითარება უნდა გახდეს მიზეზი იმისთვის, რომ გამშვები პუნქტები გაიხსნას, რათა დავწმუნდეთ, რომ ადამიანები ნაკლებად იტანჯებიან და პრობლემებიც ნაკლებია. ყოველდღიურად ცხინვალში ადგილობრივი მწარმოებლები დე-ფაქტო ხელისუფლებასთან შეხვედრის მოთხოვნით ანატოლი ბიბილოვის რეზიდენციასთან იკრიბებიან. გავრცელებული ინფორმაციით, ამ დროისთვის დე-ფაქტო პრეზიდენტი მივლინებაშია. დღეს სხვა სიახლეების შესახებ რეკლამის შემდეგ ვისაუბრეთ. რეკლამის შემდეგ უყურებთ ქრონიკას 20 საათზე. ვახტანგ გომელაური ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს მდივნად დაინიშნა. პრემიერ-მინისტრის განმარტებით კანონმდებლობის შესაბამისად უსაფრთხოების საბჭოს მდივნის ფუნქციას სწორედ შინაგან საქმეთა მინისტრი შეითავსებს. მინისტრთა კაბინეტში მიაჩნიათ, რომ პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება ადეკვატური და ლოგიკურია, როგორც მოსალოდნელი იყო ოპოზიციამ მთავრობის მეთაურს ეს ნაბიჯიც დაუწუნა, რაც მმართველი გუნდისათვის გაუგებარია. ქვეყნის პირველი პოლიციელი დღეიდან მეორე თანამდებობას ითავსებს. ვახტანგ გომელაური პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით უსაფრთხოების საბჭოს მდივანი ხდება. გიორგი გახარიამ მას თანამდებობა პირადად მიულოცა და თქვა, რომ მნიშვნელოვან ორგანოში დღეს ეფექტიანი მუშაობაა საჭირო. უშიშროების საბჭო არის უაღრესად მნიშვნელოვანი განსაკუთრებით დღეს ორგანო, რომელიც ეფექტურად უნდა მუშაობდეს და ფუნქციონირებდეს და შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე წარმოგიდგენთ უშიშროების საბჭოს ახალ მდივანს, გახლავთ შინაგან საქმეთა მინისტრი ბატონი ვახტანგ გომელაური. ბატონ ვახტანგს ვულოცავ ამ მნიშვნელოვან და საპასუხისმგებლო თანამდებობაზე დანიშვნას, რა თქმა უნდა შეთავსებით და ეს ნიშნავს იმას, რომ მისი ფუნქციონალი ისევე როგორც ძალისხმევაც იქნება გაზრდილი და უფრო ეფექტური. ახალი თანამდებობის შესახებ თავად გომელაურს არაფერი უთქვამს. მისმა კოლეგებმა მინისტრთა კაბინეტიდან განაცხადეს, რომ გადაწყვეტილება ლოგიკური, ადეკვატური და კანონთან სრულ შესაბამისობაშია. ლოგიკურია, ადეკვატურია ბატონი ვახტანგის გამოცდილების შესაბამისად, მეტი პასუხისმგებლობაა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ამ ახალ პოზიციასაც ის თავს კარგად გაართმევს. უსაფრთხოების საბჭოს მდივნის თანამდებობა ოპოზიციის ნაწილისთვის, ფორმალობა ნაწილისთვის კი საპასუხისმგებლოა, თუმცა პოლიტიკური პარტიები თანხმდებიან, რომ არსებული გამოწვევების მიუხედავად სახელმწიფო ინსტიტუტების, მათ შორის საბჭოს როლი დღეს დაკნინებულია. გამოწვევა ეს არის საოკუპაციო რეჟიმის საქმიანობა, ადამიანის უფლებათა მძიმე მდგომარეობა ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ხელისუფლება, რომელიც ვერ ახერხებს ან არ ახერხებს, რომ საერთაშორისო ყურადღების ცენტრში მოექცეს ჩვენი საკითხი. ასე ვთქვათ, ბედიელის იზორიაზე რა რატომ მოხდა მისი ასე ვთქვათ დაცულება სახელმწიფო კიბეებიდან, მაგრამ უშიშროების მდივანი ფორმალური პოსტია. ოპოზიციის ლოგიკა ოცნებისთვის რეალობისგან შორსაა. მართლ გუნდში ვახტანგ გომელაურის გამოცდილებას ხაზს უსვამენ და აცხადებენ, რომ უსაფრთხოების სამსახურის ყოფილ ხელმძღვანელს და მოქმედ შინაგან საქმეთა მინისტრს სათანადო ცოდნა აქვს უსაფრთხოების საკითხებში. ბატონმა ვახტანგმა მართლაც გამოავლინა თავისი მაღალი პროფესიონალიზმი და ღირსეული სამსახური, როგორც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, ისევე შინაგან საქმეთა სამინისტროში. ცხადია, მას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილებაც, ინფორმაციაც და კარგად ფლობს სიტუაციას მთლიან უსაფრთხოების სექტორში. ამიტომ მისი დანიშვნა არის მართლაც მისასალმებელი. ჩვენ თავარი გამოწვევა არის ის, რომ იყოს რეგიონში უსაფრთხოება დაცული, რომ სტაბილურად ვითარდებოდეს ჩვენი ქვეყანა. ეს არის თავარი გამოწვევები, რომელიც თუ ვინმე მისის დღეს ძალიან კარგად და თუ ვინმე აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ამას გაართვას წარმატებით თავი, არის რა თქმა უნდა ვახტანგ გომელაური.
უსაფრთხოების საბჭოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია ხელმძღვანელობს, მდივნის თანამდებობას კი ვახტანგ გომელაურამდე ლევან იზორია იკავებდა. უსაფრთხოების საბჭოს უფლებამოსილება საკმაოდ ვრცელია და მასში შედის ეროვნული უსაფრთხოების სფეროში ეროვნული დონის კონცეპტუალური დოკუმენტების შემუშავების პროცესის ორგანიზება და კოორდინაცია, ეროვნული უსაფრთხოების სფეროში არსებული მდგომარეობის შიდა და საგარეო საფრთხეებისა და გამოწვევების იდენტიფიცირება, საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილი ვითარების განხილვისა და გაანალიზების, შესაბამისი გამოწვევების რისკებისა და საფრთხეების შეფასების უზრუნველყოფა. ქვეყნის ეკონომიკის განვითარება და უცხოური ინვესტიციების მოზიდვა მთავრობამ საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონპროექტი შეემუშავა. მას პარლამენტი სავარაუდოდ საგაზაფხულო სესიაზე დაამტკიცებს. აღნიშნული კანონი კაპიტალის ბაზრის განვითარებისა და ფინანსური რესურსის გადანაწილებისთვის მნიშვნელოვანია. პროექტზე მუშაობა დონორების მხარდაჭერითა და კერძო სექტორთან ინტენსიური კონსულტაციების ფონზე მიმდინარეობდა. 4 წლიანი მუშაობის შემდეგ საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონპროექტი მზად არის და მალე პარლამენტს გადაეგზავნება. საინვესტიციო ფონდების მნიშვნელობაზე და გავლენაზე, რომელიც მათ ქართულ ეკონომიკაზე ექნებათ, პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე ისაუბრა. ფონდების შესახებ კანონი არის უაღრესად აუცილებელი კანონი კაპიტალის ბაზრის შემდგომი განვითარებისთვის. კაპიტალის ბაზრის განვითარება გახლავთ ერთადერთი და ყველაზე ეფექტური საშუალება ეკონომიკაში ფინანსური რესურსის გადანაწილებისთვის. ეს ხელს შეუწყობს ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას. ეს ძალზედ მნიშვნელოვანია ქართული ბიზნეს გარემოს განვითარების და უცხოური კაპიტალის მოზიდვისთვის. ინვესტიციების შეფასების დროს აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ სხვადასხვა საინვესტიციო ინსტრუმენტები და მექანიზმები, რომლითაც შესაძლებელია ქვეყნის ეკონომიკაში ინვესტორმა დააბანდოს საკუთარი კაპიტალი. ესეთი ინვესტიციების მიმართულება არის ეგრეთ წოდებული პორტფელური ინვესტიციები, როდესაც კომპანიების მიერ ფინანსების მოზიდვა ხდება საინვესტიციო ფონდების საშუალებით, ანუ ეს არის საბანკო სისტემის ფინანსებზე წვდომისთვის, საბანკო სისტემის ალტერნატიული მექანიზმი. კანონპროექტი საინვესტიციო ფონდების შესახებ კაპიტალის ბაზრის რეფორმის მნიშვნელოვანი ნაწილია. ეკონომიკის სამინისტროში აცხადებენ, რომ ეს ხელს შეუწყობს ალტერნატიული დანაზოგების ზრდას და კაპიტალის ეფექტურ გადანაწილებას ეკონომიკის სხვადასხვა სექტორში. ეს არის ეკონომიკისთვის უაღრესად მნიშვნელოვანი კანონი, რომელიც დანაზოგების საკუმულირებას შეუწყობს ხელს და რაც ფონდები თავის საქმიანობის სპეციფიკიდან გამომდინარე ამ დანაზოგების უკვე ეკონომიკის სხვადასხვა სექტორში მიმართვას შეძლებენ. კანონპროექტი სრულად შეესაბამება ევროპულ სტანდარტებს. შესაბამისად არსებობს მოლოდინი, რომ საინვესტიციო ფონდების არსებობა ქართულ ეკონომიკაში უცხოელი ინვესტორების შემოსვლას შეუწყობს ხელს. საინვესტიციო ფონდებით ვაერთიანებთ ადამიანთა სხვადასხვა ჯგუფებს, რომელთაც ქვეყნის სხვადასხვა სფეროში სურთ ინვესტიციის ჩადება. ეს საერთაშორისო კაპიტალზე წვდომის ძალიან სასარგებლო გზაა. საინვესტიციო ფონდის კანონი მიზნად ისახავს განმარტოს ამ სისტემის წესები ინვესტიციით დაინტერესებული ნებისმიერი პირისთვის. მაგალითად, როგორ იქნებიან დაცულები ფონდში, ცვლილებების შემთხვევაში, როგორ იმუშავებს საგადასახადო რეჟიმი. ახალი აქტივობა, ბიზნეს აქტივობის შეძლებლობა ჩდება. და ეს საინვესტიციო ფონდები არა მარტო ასე ვთქვათ ადგილობრივი კერძო ინვესტორებისგან შეკრებილი თანხა შეიძლება იყოს, არამედ შეიძლება იყოს უცხოელი ინვესტორებისთვის, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა თუ კი ჩვენ ვაჩვენებთ, რომ შედარებით დაბალი რისკია ჩვენთან ინვესტირება, მაგრამ იქნება შესაბამისად უფრო მაღალი საპროცენტო განაკვეთი, ვიდრე ეს არის ევროპულ ბაზრებზე, მაშინ ეს პირდაპირ ინვესტიციის სახით ეს ფული შეიძლება შემოვიდეს ქვეყანაში. კანონპროექტზე ეკონომიკის და ფინანსთა სამინისტროებმა ეროვნულ ბანკთან ერთად იმუშავა. პროცესში აქტიურად იყო ჩართული USAID და მსოფლიო ბანკი. კანონპროექტის ავტორები ვარაუდობენ, რომ კანონპროექტი საგაზაფხულო სესიაზე უკვე კანონად იქცევა. 2020 წლის იანვარში საქართველოში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 882 მილიონ დოლარზე მეტი შეადგინა. ეს წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით 5.7%-ით მეტია. გაზრდილია საგარეო ვაჭრობაში იმპორტის მოცულობაც. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, უმსხვილესი საიმპორტო ქვეყნების სამეულში პირველ ადგილს თურქეთი იკავებს, მეორე პოზიციაზეა რუსეთი, მესამეზე ჩინეთი, რომელიც თავის მხრივ საექსპორტო პარტნიორებს შორის პირველ პოზიციაზეა. პირველი საიმპორტო სასაქონლო ჯგუფი 2020 წლის იანვრის მონაცემებით ნავთობის აირებია, მეორე ადგილს იკავებს ნავთობი და ნავთობპროდუქტები, მესამეს მსუბუქი ავტომობილები.
გრძელდება პოზიტიური ტენდენციები ექსპორტის მიმართულებით, კერძოდ იანვარში ექსპორტი 10%-ით არის გაზრდილი გასული წლის შესაბამის თვესთან შედარებით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იზრდება ადგილობრივი ექსპორტის მოცულობა, ანუ ექსპორტი რეექსპორტის გარეშე. საქართველოს თავდაცვის სამინისტროს დაჭრილ და დაშავებულ სამხედრო მოსამსახურეებს ტრამვების და ზოგადი ფიზიკური მდგომარეობის გათვალისწინებით 2020 წლიდან ხელფასებზე დანამატები 200-დან 800 ლარამდე ეზრდებათ. სამხედროები დანამატს განსაზღვრული სტატუსის მიხედვით მიიღებენ. დანამატების გარდა 59-დან 278-მდე იზრდება იმ სამხედროების რიცხვი, ვინც ხელფასზე დანამატს მიიღებს. თავდაცვის მინისტრის ახალი ჯარისკაცზე ორიენტირებული სოციალური პოლიტიკის ფარგლებში წელს პირველად აღინიშნება დაშავებულ სამხედრო მოსამსახურეთა დღეც, რომლის მთავარი მიზანი ჯარისკაცების დამსახურების შესახებ ცნობიერების ამაღლება. 2011 წელს ავღანეთში 5 იანვარს ავფეთქი ხეთნაგეთ ნავზე. თავდაცვის შეიარაღებულ ძალებში 2007 წლიდან მსახურობს. 30 წლის კაპრალი პირველად ომში 2008 წლის აგვისტოში მონაწილეობდა. შემდეგ ავღანეთში გაემგზავრა სამშვიდობო მისიით, რა დროსაც მარჯვენა ქვედა კიდური დაკარგა. ცხოვრების ერთ-ერთი რთული პერიოდი ბექა ხაფავამ გადალახა. ახლა დროის უმეტეს ნაწილს სამხედრო მოსამსახურეთა სარეაბილიტაციო ცენტრში ატარებს, სადაც ის ამერიკის შეერთებულ შტატებში საზღვაო ქვეითთა თამაშებში მონაწილეობისთვის ემზადება. რეაბილიტაციის ცენტრი ფსიქიკურადაც, ფსიქოლოგიურადაც და ჯანმრთელობის მხრივაც ყველას დაგვეხმარა. 26-ში მივდივართ ამერიკაში, მარინესების ბაზაზე, შეჯიბრებაზე მივდივართ, ხებულობ მონაწილეობა ვდომიარე ფრენბურთში, სროლაში. 2011 წელი რთული აღმოჩნდა კიდევ ერთი ქართველი სამხედროსთვის. უმცროსი სერჟანტი სანდრო ხუჯაძე ავღანეთში ხელნაკეთ ნაღმაზე აფეთქდა. მკურნალობის შემდეგ ჯარისკაცი ფსიქოლოგიურ და ფიზიკურ რეაბილიტაციას მარო მაყაშვილის სახელობის სამხედრო მოსამსახურეთა სარეაბილიტაციო ცენტრში გადის. ცენტრი საქართველოს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან თანამშრომლობით აშენდა. მანქანით გადაადგილების დროს ნაღფეთქებად ნაღზე ავფეთქდით, სადაც მივიღე ერფის მოტეხილობა. ფინანსურად ჩვეულებრივ მაღალანაზღაური ვარ, ხელფასზე ვარ. კიდე ახლა დაგვიბატეს სიმძიმეები და გავამდინარე დანამატი მოხდა ჩვენზე. პერიოდულად მათ რეაბილიტაციის ცენტრის დატოვების შემდეგ ეძლევათ შესაბამისი გეგმა, თუ როგორ უნდა იმუშაონ სახლში, რას უნდა მიაქციონ ყურადღებად და რაზე უნდა, ადაპტირებული გარემო უნდა გაყვეს მათ. ახალი სარეაბილიტაციო ცენტრის გარდა ახალი ჯარისკაცზე ორიენტირებული სოციალური პოლიტიკის ფარგლებში 2020 წლიდან დაჭრილ და დაშავებულ სამხედრო მოსამსახურეების დანამატი 200-დან 800 ლარამდე გაიზარდა. გარდა ამისა, გაიზარდა იმ სამხედროების რიცხვი, ვინც ახალი წესით ხელფასზე დანამატს მიიღებს. თუ აქამდე იღებდა 59 კაცი აღნიშნულ დანამატს და ეს შეადგენდა ხელზე ასაღებს 320 ლარს, ჩვენ გავზარდეთ როგორც თვითონ რაოდენობა ჯარისკაცების და მიიღებს დაახლოებით 300 ჯარისკაცი და რაც შეეხება თანხას, ესეც გავზარდეთ თითქმის გასამაგდა. ხელფასზე დანამატების ზრდა თავდაცვის მინისტრის ახალი ჯარისკაცზე ორიენტირებული სოციალური პოლიტიკის ფარგლებში ხორციელდება. ასევე 2020 წელს პირველად დაჭრილ და დაშავებულ სამხედრო მოსამსახურეთა დღე აღინიშნება, რომლის მთავარი მიზანი მათი დამსახურების შესახებ ცნობიერების ამაღლებაა. აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომლები გაფიცვა საანონსებენ მიზეზი სამეთვალყურეო საბჭოს გადაწყვეტილებაა, რომლის მიხედვით არხზე საშტატო ცვლილებები იგეგმება. მათ შორის 24 თებერვლიდან უქმდება საინფორმაციო სამსახურის მოადგილის შტატი. ამ ჟურნალისტები ხედავენ საფრთხეს, რომ აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელში სარედაქციო პოლიტიკა შეიცვლება. ცვლილებას მხარი ბორდის 3 წევრმა დაუჭირა 2 წინააღმდეგი იყო. ხმაურიანის სხდომა 7 საათს 2 კონტრაქციის ფონზე გაგრძელდა. ვითარება რამდენჯერმე დაიძაბა, პოლიციის გამოძახებაც გახდა საჭირო. ეს არის ჩვეულებრივი ზეწოლა მრჩეველთა საბჭოზე. ხმაური აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის მრჩეველთა საბჭოს ხდომის პირველივე წუთიდან მას შემდეგ დაიწყო, რაც ტელევიზიის თანამშრომელთა მიერ შექმნილმა ალტერნატიული პროფკავშირის თავმჯდომარემ სიტყვა ითხოვა, თუმცა მოთხოვნად დარჩა. პროფკავშირების წარმომადგენლები დღის წესრიგიდან იმ საკითხის ამოღებას ითხოვდნენ, რომელზეც რეორგანიზაციის ფარგლებში ტელევიზიის თანამშრომელთა 4 შტატი უქმდება. კონკრეტული საკითხი დღის წესრიგში არ უნდა იყოს, იმიტომ რომ არის ხარვეზული, არ არის ადამიანებთან შეთანხმებული. თქვენ შეგიძლიათ გასაჩივროთ და მოხდება სამართლებრივი შედეგები. ტელევიზიის საინფორმაციო გუნდის პოზიციას, რომ მათზე ზეწოლა მიმდინარეობს, არიზიარებს აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომელთა ერთი ნაწილი. ბორდის ხდომაზე მხარეები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. რომ აშუქებს საკითხს დანარჩენი თანამშრომლების აზრის გაუშვით. თქვენი 5
მათი აზრი არ არის გადამწყვეტი ამ ტელევიზიაში. მადლობა. მარტივი რაღაცის ხმას ვაპირებდით. რატომ არ უნდა იყოს დღეს დღის წესრიგში მესამე საკითხი, რომელიც ეხება საშტატო ერთეულების გაუქმებას? მინიმუმ იმიტომ არ უნდა იდოს, რომ არ არსებობს საფუძველი, რის საფუძველზე დაიწყეს ამ ცვლილებების მიღება და დამტკიცება. ტელევიზიის გენერალური დირექტორი კი რეორგანიზაციის მიზეზად ტელევიზიის მუშაობის გაუმჯობესებას ასახელებს. თანამშრომელთა ბრალდებებს გიორგი კოხრეიძემ კონტრბრალდებით უპასუხა და საკუთარი გუნდი მის მიმართ ბულინგში დაადანაშაულა. როდესაც შენ რაღაცა გადაწყვეტილება უნდა მიიღო და შენი პატარა ნაბიჯიც კი უცებ ტელევიზიაში ხდება და განგაშისის და მუდმივი ბულინგი. არ გამიკეთები არაფერი, ხო? რასაც ვარაუდობდით და შიშობდით. მე მინდა რომ მართო ორგანიზაცია და მე არ მჭირდება დამატებითი რგოლები. ვინ არის მომხრე ამ გადაწყვეტილებას რო უყაროს კენჭი? წინააღმდეგი? მრჩეველთა საბჭოს 7 საათიანი სხდომა ისე დასრულდა, რომ გიორგი კოხრეიძეს საკუთარი გადაწყვეტილების სისრულეში მოყვანას აღარ დასწრებია. ბორდის 5-დან 3 წევრმა მხარი მაუწყებელში საშტატო ცვლილებებს დაუჭირა. გადაწყვეტილების მოწინააღმდეგე ბორდის წევრები ეჭვობენ, რომ ტელევიზია სარედაქციო დამოუკიდებლობას დაკარგავს. ამ მოსაზრებას არიზიარებს მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარე. საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორი და 3 მრჩეველი ანგრევს მაუწყებლის სარედაქციო დამოუკიდებლობას. სარედაქციო დამოუკიდებლობის გარეშე მაუწყებელი პრაქტიკულად ვერ იარსებებს. ჩვენ მივიღეთ საჯარო დაპირება დირექტორის, რომ არავინ შრომის უფლება არ შეიზღუდება, არავის სარედაქციო მიდგომები არ შეიზღუდება. ტელევიზიის საინფორმაციო სამსახურის უფროსის მოადგილი არ გამორიცხავს უფლებების დასაცავად სასამართლოს მიმართოს. ბორდის დღევანდელი გადაწყვეტილებით უკმაყოფილოები არიან ჟურნალისტები. ჩემთვის მნიშვნელოვანი ის ფუნქციები და უფლებამოსილება, რაც აქამდე მქონდა მაუწყებელში. დანარჩენ შემთხვევაში ეს იქნება ჩემი მუშაობის დაკნინება და არათანაბარი პირობების შემოთავაზების შემთხვევაში დავტოვებ მაუწყებელს. დღეს საქართველოში ძალა აღმართ ხნავს და მართლაც სამწუხაროდ ძაღლიყებს ქარავანი მიდის ის, რაც გვესმოდა პოლიტიკური ფიგურებისგან და გადაწყვეტილების მიმღები პირებისგან. ამ გადაწყვეტილების შემდეგ ჩვენ არაფერი დაგვჩენია თუ არა რადიკალური ზომები. შექმნილ ვითარებაში პოლიტიკურ მოტივებს ხედავს სახალხო დამცველი, რომელიც დღეს ტელევიზიაში მივიდა, თუმცა ბორდის სხდომას არ დასწრებია. ნინო ლომჯარია შექმნილ ვითარებაზე პასუხისმგებლობას ტელევიზიის დირექტორს და მრჩეველთა საბჭოს აკისრებს. ბოლოს განვითარებული პროცესები ამ არხზე სამწუხაროდ მიძლიერებს ეჭვებს, რომ ეს არ არის მხოლოდ ორგანიზაციული ხასიათის ცვლილებები, არამედ ადგილი აქვს გარკვეულ მცდელობას, რომ შეიცვალოს კრიტიკული მაუწყებლობა. ბორდის მიერ დღეს მიღებული გადაწყვეტილება ძალაში 24 თებერვალს უნდა შევიდეს. ყოფილი კორტების ტერიტორიაზე, რომელიც საბურთალოზე მდებარეობს, თანამედროვე სპორტული კომპლექსი უნდა აშენდეს. ამ მოთხოვნით მუნიციპალიტეტი აუქციონს მომავალ კვირაში გამოაცხადებს. აღნიშნული ტერიტორია წინა ხელისუფლების პირობებში გასხვისთა და იქ მორიგი საცხოვრებელი კორპუსი უნდა აშენებულიყო. თუმცა თბილისის მერიასა და ინვესტორს შორის ადგილმონაცვლეობის შესახებ მოლაპარაკება წარმატებით დასრულდა. კორტების ყოფილი ტერიტორია მუნიციპალიტეტს დაუბრუნდა. უკვე წლებია ბახტრიონისა და საბურთალოს ქუჩებს შორის ყოფილი კორტების ტერიტორია უფუნქციოა. დღეს უკვე დადასტურებულია, რომ აქ კორპუსები აღარ აშენდება. ადგილობრივი მცხოვრებლები, რომლებიც მშენებლობას პერმანენტულად აპროტესტებდნენ, ადგილზე სპორტული კომპლექსის შექმნას მიესალმებიან. ამ ხელა უბანს არ აქვს დასასვენებელი ადგილი, სადაისვენებს ხალხი. და მით უმეტეს აქ თუ ჩახერგავდნენ კიდევ კორპუსს, ეს იქნებოდა საშინელება. ჩემი აზრით ძალიან კარგი იდეა არის, რომ კომპლექსი აშენდეს, რადგანაც მაგ ყოველდღე ხალხი დადის და ვარჯიშობს, ემზადება, ზოგი ძაღლს ასეინებს და რავი, ძალიან კაია, იმიტომ რომ ქალაქი უკვე ბეტონია თითქმის. მერიამ ადგილმონაცვლეობის შესახებ კომპანიასთან მოლაპარაკებები წარმატებით დაასრულა. ახლა მიწის ნაკვეთის გამოსატანად აუქციონი მზადდება. მერიის მთავარი პირობა ადგილზე სპორტული კომპლექსის მშენებლობაა. 4 ჩოგბურთის კორტი, 1 ღია ან დახურული აუზი და სატრენაჟორო დარბაზი. წინასწარი მონაცემების ტერიტორია ასე დაიტვირთება. ძვირადღირებული მიწის ნაკვეთია 1 ჰექტარი იყო ტერიტორია და მოვახდინეთ მონაცვლეობა ჩვენ მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული სხვა ფართები გადავეცით ამ კონკრეტულ მიწის ნაკვეთზე არსებულ მესაკუთრეს და ეს ტერიტორია დაუბრუნეთ ქალაქს. ყოფილი კორტების ტერიტორია 2009 წელს ხალხის პროტესტის მიუხედავად ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების პერიოდში გასხვისდა. ადგილზე კერძო ინვესტორი რამდენიმე კორპუსის აშენებას გეგმავდა. წინა ხელისუფლების დროს 2009 წელს მე ამას დავარქმევდი კიდევ ერთი სამარცხვინო აქტი და ფაქტი, რომელიც ეხება კონკრეტულად საბურთალოს ქუჩასა და ბახტრიონის ქუჩებს შორის არსებულ
კორტებს. მე მგონი ყველამ ვიცით ეს ტერიტორია. მთავრობამ 2009 წელს ეს ტერიტორია გაასხვისა. ჩვენ ყველამ ერთად მოვახერხეთ და ეს ტერიტორია კონკრეტულად ეს კორტები დავიბრუნეთ. ტერიტორიის შეფასება შესაბამის სამსახურებს კვირის ბოლომდე დაევალათ. უკვე მომდევნო კვირაში კი ყოფილი კორტების ტერიტორიაზე აუქციონი გამოცხადდება. დაცული ტერიტორიების ფართობი 100,000 ჰექტრით იზრდება. გადაწყვეტილების შესახებ მთავრობის ხდომაზე პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა. ასევე ცნობილია, რომ საქართველო-თურქეთის საზღვრის სიახლოვეს ერუშეთის ეროვნული ტყე-პარკი შეიქმნება. ბორჯომხარაგაულის დაცული ტერიტორია კი დამატებით 4,127 ჰექტრით გაიზრდება. მიზანი ტურისტული მარშრუტების მრავალფეროვნება, ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმება და იშვიათი ცხოველების პოპულაციის შენარჩუნებაა. ეს ბორჯომხარაგაულის ეროვნული ტყე-პარკია. აქ წითელ ნუსხაში შესული ორი სახეობა კავკასიური კეთილშობილი ირემი და არჩვი ბინადრობს. პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე დაცული ტერიტორიების რაოდენობის გაზრდა დაანონსა. გახარიას თქმით 2020 წელს საქართველოში დაცული ტერიტორიები 100,000 ჰექტრით გაიზრდება. მანვე აღნიშნა, რომ შეიქმნება ერუშეთის ეროვნული პარკი, რომელიც სასაზღვრო ზონაში განთავსდება. დღეს ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებას ურუშეთის ეროვნული პარკის შექმნის შესახებ, რომელიც გახლავთ სასაზღვრო ზონაში და რომელიც უაღრესად მნიშვნელოვანი იქნება ტრანსსასაზღვრო თანამშრომლობის და ისევე წითელი წიგნის ნუსხის სახეობების შენარჩუნებისთვის. გარდა ამისა, ხდება ბორჯომიხარაგაულის დაცული ტერიტორიის გაფართოება 4,000 კვადრატული მეტრით. სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის მინისტრი განმარტავს, რომ პარკი ხელს შეუწყობს ბიომრავალფეროვნების დაცვას და ტრანსსასაზღვრო თანამშრომლობის გაღრმავებას. ლევან დავითაშვილის განცხადებით, ერუშეთის ეროვნული ტყე-პარკის ტურისტულ სერვისებში ადგილობრივები ჩაერთვებიან. პარკი ესაზღვრება თურქეთის ტერიტორიაზე არსებულ ფოცხოვის აღკვეთილს. ასეთი ტიპის ტრანსსასაზღვრო თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ერთიანი ჰაბიტატის არსებობისთვის, ცხოველების მნიშვნელოვანი სახეობების შენარჩუნებისთვის, ასევე რა თქმა უნდა ფლორის განსაკუთრებული სახეობების დაცვისათვის. 2019 წელს დაცული ტერიტორიების ფართობი წინა წელთან შედარებით 70,144 ჰექტრით გაიზარდა და ქვეყნის 9,6% შეადგინა. 2020 წელს კი დაცული ტერიტორიების 100,000 ჰექტრით გაფართოება იგეგმება. დაცული ტერიტორიების სააგენტოს განცხადებით, ერუშეთის ეროვნული პარკის გახსნა მეცნიერებს ხელს შეუწყობს ჯერ კიდევ აუთვისებელ და შეუსწავლელ ადგილებზე კვლევა ჩაატარონ. ადგილობრივი მოსახლეობა, რომელიც ამ დაცული ტერიტორიის გარშემო ცხოვრობს, მათ ენიჭებათ უპირატესობა რესურსებით სარგებლობაზე, განახლებათ ბუნებრივი რესურსების სარგებლობასთან დაკავშირებით და ასევე დაცულ ტერიტორიებზე, კონკრეტულად ეროვნულ პარკებში, ტურიზმის განვითარების კუთხით. კანონპროექტის ერთ-ერთი ავტორი ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდია. ისინი ერუშეთის ტერიტორიას 2016 წლიდან სწავლობენ. ეს იყო სასაზღვრო ზონა საბჭოთა პერიოდში აქ პრაქტიკულად ესე იგი მიღუალი ადგილები იყო, შეზღუდული იყო და აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა უკეთ არის შენარჩუნებული და ნაკლებად შესწავლილი სხვათა შორის ეს ადგილები. მთავრობის მიერ წარმოდგენილი ახალი კანონპროექტი განსახილველად პარლამენტს გადაეგზავნა. ავტორების თქმით, საგაზაფხულო სესიის შემდეგ ბორჯომხარაგაულის ტყე-პარკსა და ერუშეთის ეროვნულ ტერიტორიაზე აქტიური სამუშაოები დაიწყება. ჩვენ ამ დღემ მშვიდობებით, წინ გიეთ სპორტის სიახლეები და ამინდის პროგნოზის შევხვდებით ხვალ საღამოს 8 საათზე. ხვალ.